არა ბიჭო, არა, ეგ რეჟისორი არა, სცენასა როგორც ესეცა ვერ აღიქვავს რა. დინამიკა ვაფშე არ იგრძნობოდა სცენაზე, აი. გეუბნები რა, არ იგრძნობოდა რა. რეჟისორი კი, მაგრამ ეხლა მსახიობი რა, ვარ გონი. რანაირად თქვა აი ჰამლეტამ აისაო. ყოფნაი არ ყოფნაიო. რანაირ ვაფშე არ უარგოდა ეგ გამოთქმა. რა არის მაგის დედა ვატირე, ვაფშე ვერაფერს ვერ გრძნობდე რა. სტანისლავსკი მაინც არ აქვს საკითხული. ამა ეს პარტები ვერ დასმასკეს, რომ ჭიჭყინებდნენ ყველა ანტრაქტზე და ვაფშე ძმაო უსამართლობა იყო რა, აი ბოთლასნაირი ჰამლეტი ვაფშე არ არის, მაგრამ ვინ ათამაშა ძმაო, ჩაწყობითაა ყველაფერი. და ვაფშე ძმაო, სიმართლე თუ გინდა, ეს შექსპირი მაგარი ჯაგობა იყო რა. არ გამოუვიდა ძმაო. აი წინ აი ძმაო, ლუკა ბაძი რო დადგეს, მაგარი იყო ძმაო. ბიჭო, რა ვერ გავიგე, იცი ეხლა. ოფელიაი მანდა მაინც ბოზმა უნდა ითამაშოს. აი მადონაი რა, რო ეთამაშა რა, ქმარი ყდარი ყავს, კაცი ხმას არ გაცენდა რა. კაროჩე იტოქში გავარე, არ უნდა მაგასა ბევრი ლაპარაკი და ემათ არა, კულტურაი მოკლეს რა. მოკლეს კულტურაი და ჰა. კულტურა მოკლეს. რადიო 105.